იკეთისა ბოროტების ეს თი ჯახი მიმდინარეობს ახლა და ეს ზღვარი გადის უკრაინაში მე მთელი კულით და სულით გულშემატკივრობ ამ ადამიანებს და ფრთხილი ოპტიმიზმით ვარ განწყობილი იმის წინაშე რომ ეს მეგალომანიაკი შეშლილი ადამიანი რომელიც გაიტაცა ასე ვთქვათ ისტორიის წიგნების კითხვამ და რომელიც უნდა რომ ფიქრობ რა კითხულობს ა შეიძლება გითხოვთ შეიძლება უკითხავ არა პატრიარქია ეს ავადმყოფური დამოკიდებულება წარმოდგენა არ მაქვს მაგრამ ну წამს რომ მას უნდა რომ რაღაცნაირად პეტრე პირველისა და თუმცა როგორც გამორჩეული ესეთი ბოროტი ფიგურა მან მოახერხა უკვე და შევიდა ისტორიაში არ მეთანხმები ხო მაგრამ აი ბოროტი ფიგურები ვისაც ლიტერატურა უყვარს მან იცის რომ ბოროტ პერსონაჟებს ანტაგონისტებს ასე ვთქვათ მით უფრო კარგია პერსონაჟი თუ კი მას აქვს მიზეზი თუ რატო გახდა ბოროტი კი ბატონო რატო იყრის ჯავს რაღაც რაღაცების წინაშე მით უფრო დასაფასებელია პერსონაჟი თუ მას აქვს ამის მიზეზი მაგრამ ეს კაცი უბრალოდ ჩემი წარმოსახვით არის გადაცებული ასე ვთქვათ ისტორიის წიგნებით და მას უნდა რომ პეტრე პირველისა და სტალინის რაღაც ახლებური ვარიანტი წარმოადგინოს საკუთარ თავში და დიდი იმედი მაქვს რომ ასე არ გამოუვა და ერთმნიშვნელოვნად ხომ თანხვდებით იმაზე რომ მისტერიის საბჭოთა კავშირში არც მალავს არც მალავს კი ბატონო და აი ამ ტირილში მას უნდა რომ რაღაცნაირად აღადგინოს და თან არამხოლოდ აღადგინოს არამედ დაიმონოს იყოს ბევრად უფრო რაღაცნაირად მოდიფიცირებული ვარიანტი ყველა იმ მართველებისა რომლებიც ყოლია რუსეთის იმპერიას და საბჭოთა კავშირს და ნუ ერთ-ერთი რაც შეგვიძლია ვქნათ არის რომ იმედი გქონდეს რომ მას ეს არ გამოუვა მესმის და თუ როგორ ფიქრობთ ჩვენ ვახსენეთ ახლა რომ ჩვენ აქვს ხედავთ კომფორტულად და ჩვენ